Koalitsia ძლიერი საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა მამუკ ახაზარაძემ ანაკლიაში ბრიფინგი გამართა პორტის მშენებლობის შეჩერების შესახებ. Სრულ პასუხისმგებლობას ხაზარაძე მართულ პარტიას აკისრებს. მისივე თქმით, ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ პროექტის განხორციელება დაიწყება და 200,000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება. ქვეყანას დააკარგინა ქართულმა ოცნებამ ის პერსპექტივა, ის მომავალი, რომელიც ჩვენ ქვეყანას არა მარტო უამრავ სამუშაო ადგილს და ეკონომიკურ სიმდრეს მოუტანდა, არამედ ეს პროექტი იქნებოდა ერთ-ერთი მძლავრი ბიძგი ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისთვის. მე ესე მჯერა და ესე იქნება აუცილებლად. როგორც კი 26 ოქტომბერს ჩვენ ყველა ერთად ამ მატყუარა მთავრობას გავისტუმრებთ, დაიწყება სასწრაფოდ ამ პორტის მშენებლობა.